კოდემარ ჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში, თეატრისა და კინოს მსახიობის მარლენ ეგუტიას 85 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. მოხეტიალე მთვარის თეატრმა წარმოადგინა მონოსპექტაკლ „კრეპის უკანასკნელი ფირის“ თოჯინური ვერსია. სპექტაკლისთვის სპეციალურად შეიქმნა მარლენ ეგუტიას მიერ თავის დროზე განსახიერებული პერსონაჟი კრეპის თოჯინა. ღონისძიებას საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეა წულუკიანი დაესწრო. მან გაიხსენა და პატივი მიაგო ყველასათვის საყვარელი და შესანიშნავი მსახიობის ხსოვნას. მარლენ ეგუტია 1967-1970 წლებში შოთა რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის მსახიობი გახლდათ. 1970 წლიდან კი კოდე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო აკადემიურ დრამატულ თეატრში მუშაობდა. ის 2019 წელს 81 წლის ასაკში გარდაიცვალა. რაც შესანიშნავდა ყველასათვის საყვარელ მსახიობს მარლენ ეგუტიას შეუსრულდა 85 წელი. რომელ დღესაც ის ჩვენთან ერთად აღარ არის და ამიტომ ძალიან სევდანარევი სიხარულით აღნიშნეთ მარჯანიშვილის თეატრში მისი საიუბილეო თარიღი. კაცისა, რომელსაც არასდროს არ ეზარებოდა ახალგაზრდის გვერდში დგომა, არასდროს არ ეზარებოდა სითბო და სიყვარული გაენაწილებინა სხვისთვის, განურჩევლად ასაკისა. ჩვენ ვისაც გვხვდა აწილად ბედნიერება და პატივი, რომ მასთან პირად ურთიერთობაში ვყოფილიყავით, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო ემოციებით დატვირთული საღამო განვიცადეთ, როდესაც ეს სპექტაკლი ნახეთ და რეჟისორს ნიკოლოზ ლუარსაბიშვილს, მთელ გუნდს, ვინც ეს სპექტაკლი მოიფიქრა, ასე ჩაიფიქრა და შექმნა, მინდა დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ისინი მარლენ ეგუტიას სტუდენტები არიან და დღემდე მადლიერებით იხსენებენ მას. დღეს ჩვენ პატივი მივაგეთ არჩეულ მსახიობს და პიროვნებას მარლენ ეგუტიას. დღეს იყო მისი 85 წლის იუბილე და პირადად მე ბედნიერება ხვდა წილად, რომ ჩემი სადიპლომო ნამუშევარი გამეკეთებინა მასთან ერთად და როგორ თქვა, ძალიან დიდი კვალი დატოვა მან თავისი პროფესიონალიზმით და პიროვნული დამოკიდებულებით ჩვენზე ახალგაზრდებზე და ჩვენ ჩავთვალეთ თავი ვალდებულად, რომ გავკეთებინა და მიგვეწყნა დღევანდელი საღამო ამ არაჩვეულებრივი პიროვნებისათვის. ძალიან დიდი შთაბეჭდილება დარჩა სპექტაკლზე. მადლობთ, რომ გაიხსენეთ მარლენი, მისი 85 წელი. დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს, დიდი მადლობა კერძოდ კონკრეტულად ქალბატონ თეას, დიდი მადლობა მერიას და ყველა იმას, ვინც ღებულობდა მონაწილეობას ამ საღამოზე, ამ სპექტაკლში. ძალიან დიდი მადლობა მეთოჯინე ყმაწვილებს და გოგონას და ძალიან დიდი მადლობა ადამიანებს, რომლებიც შეწუხდნენ და დაესწრნენ ამ სპექტაკლს.